توست اخلا میده ძალიან დიდი აღმაფრენით და სიამაყით წარმოგიდგინოთ ახალი ამბავი რომელიც უკავშირდება ქართველი მწერლის ნინო ხარატიშვილის ძალიან დიდ წარმატებას ის წუხელ ფრანკფურტში დაჯილდოვდა ძალიან სერიოზული ჯილდოთი მედლით მას გადაეცა კარლ ცუკმაიერის სახელობის მედალი რომელიც ძირითადად გადაეცემა იმ ადამიანებსა ძალიან ვიწროა სხვათაშორის სია ამ ადამიანებსა რომლებსაც გერმანული ენისა და სიტყვის განვითარებაში განსაკუთრებული წვლილი აქვს შეტანილი და აი ამ მედლისა და ჯილდოს ფლობელმა სწორედ ნინო ხარატიშვილზე გააკეთა არჩევანი წუხელ ფრანკფურტში მოხდა ეს დაჯილდოების ცერემონიალი რომლის კადრებსაც ჩვენ ექსკლუზიურად ხედავთ და დიდი მადლობა უნდა უთხრას ზვიად კვარაცხელიას გამოცელობა ინტელექტის წარმომადგენელს რომელიც ფრანკფურტში იღებდა ამ კადრებს ჩვენთვის გამოცელობა იყო წარმოდგენილი ამ ღონისძიებაზე და მაია ფანჯიკიძე რომელიც გახლავთ ნინო ხარატიშვილის თარგმნელი და მეგობარი და სხვათაშორის ახლა ჩვენ კადრში დავინახავთ ქალბატონი ტაში ოვაციები ძალიან დიდი და ქალბატონ მაიას ჰქონდა ძალიან საინტერესო სიტყვა სხვათაშორის მომზადებული რომელსაც მე გავეცანი ის რეალურად არის რაღაცნაირად ექსკურსი საქართველოს ისტორიით ისტორიისა თანამედროვე ქართული ისტორიის ის ყובה რომ ნინო იყო 14 წლის როდესაც მაიამდე ნინო მერტმანდი გაიცნეს და მეგობრდნენ და აი ახლა დღეს უკვე ნინო არის საერთაშორისო დონეზე აღიარებული წარმატებული მწერალი დრამატურგი და უკვე რეჟისორიც კი და მისი წიგნები იქნება ეს ბრილკა თუ ჩემი საყვარელი ორეული თუ ჟუჟა თუ სხვადასხვა ყველაფერი არის ბესტსელერი ჩემი ცხოვრება ბრილკას უკეთესად წამომც და სხვა სათაური ბრილკამ მოიარა ნამდვილად მთელი მსოფლიო ის ითარგმნა უამრავ ენაზე და ბრილკას წარმატებამაც ძალიან დიდი ნაბიჯი გადადგა თავად ნინო ხარატიშვილის შემოქმედების წარმატებაში და ახლა ყველაფერს უკვე ემატება ახალი წიგნი რომელიც სწორედ მაია ფანჯიკიძემ თარგმნა და მე მინდა გაჩვენოთ ეს ახალი წიგნი რომელიც გამოსვლისთანავე ძალიან დიდი ინტერესით იპყრობს მკითხველთა გულებს და მე ეჭვი მაქვს რომ ის თავის პოპულარობით ბრილკასაც გადაფარავს ეს არის მისი თუ წასაკითხი დღეს უნდა დავიწყო და ახლა ზუსტად გეტყვი გიორგი რომ დღეიდან მაქვს უბრალოდ ერთი თვე იმისთვის რომ ეს წიგნი მე მოვასწრო, იმიტომ რომ გერმანიაში ბერლინის კინოფესტივალზე როდესაც მე გავემგზავრებ, იქ დაგეგმილი მაქვს შეხვედრა ნინო ხარატიშვილთან და ჩვენი გადაცემისთვის ექსკლუზიური ინტერვიუს ჩაწერა და სწორედ ამიტომ მინდა რომ ეს ინტერვიუ სწორედ ამ წიგნს მიეძღვნას. ეს არის საქართველოს 90-იანი წლები. მაია ფანჯიკიძეს თავის სიტყვაში ჰქონდა წარმოჩენილი ზუსტად ეს პერიოდი საქართველოს როგორც რაღაცაა რეგიონისთვის სიმბოლო, იმ პერიოდის დრო, ურთულესი დრო, მაგრამ ეს არის წიგნი, რომ ასე ამბობს მაია ფანჯიკიძე, რომლის კითხვისაც შეიძლება ჩაგეძინოს, მაგრამ დილით რო გაიყვიძე უცებ ერთ გულში ჩები ამ პერსონაჟების და ვერ მოწყდები იმ ისტორიას, რომელსაც თავისი განსაკუთრებული ენით ნინო ხარატიშვილი გვიყვება და ნამდვილად ასეა რომ ნინო ხარატიშვილის ენა და სიტყვა დაფასდა გერმანიაში ეს უცხო. ნინო მოახერხა ის რომ ჩვენი ყოფა, ჩვენი ყოველდღიურობა გახადა მსოფლიოს ყურადღების ცენტრში. ნამდვილად ასეა. სრულიად არაჩვეულებრივი სპექტაკლი დადგა სამეფო უბნის თეატრში ნინომ და მე აუცილებლად გირჩევთ რომ წახვიდეთ თავისივე ნაწარმოების მიხედვით და ნახოთ იმიტომ რომ რამდენიმე ბწყინვალე აქტორულ ნამუშევარს ნახავთ და თვითონ ტექსტია რაღაცა გასაოცარი გასაოცარი რომელიც დაგაფიქრებს ძალიან ბევრ ამაზე რომელთაც მოცულია ჩვენი ყოველდღიურობა მადლობა ნინოს მადლობა მარიკა შენ ამ საცხარო ინფორმაციისათვის და ჩვენ ახლა ვაგრძელებთ გადაცემას